მოგესალმებით ზვიფასო გულშემატკივრებო, იწყება სარაგბოთი ტრანსლაცია ქუთაისიდან პლეი-ოფის მატჩი არესა და რუსთავის ხარებს შორის ძალიან საინტერესო დაპირისპირება გველოდება. მესრე გაბუნი ვარ დღეს ჩემთან შეხვედრას ლევან მათეშვილი წაიღოს. მოგესალმებით ზურფასო მაყურებლებო, დასმით ფაზაში შევიდა დიდი ათის ლევანდელი გათამაშება, როგორც ერგომ აღნიშნა, იმართება უკვე პლეი-ოფის მატჩი ქუთაისში არესსა და ხარებს შორის. მატჩის დაწყებამდე შესაძლებლობა გვაქვს, რომ გაგაცნოთ გუნდების ძირითადი შემადგენლობები. სტუმარი გუნდით დავიწყებ. რუსთავის ხარები შერკინებაში პირველი ნომრით გოგა ქადარია, 2 თაზო ჭამიაშვილი, 3 მიხეილ ციკლაური გუნდის კაპიტანი, მეორე ხაზში 4 ნომრით ყობა ჯიმშელეიშვილი, 5 ხვიჩა ბუჯიაშვილი, 6 ირაკლი ლუარსაბიშვილი, 7 ლუკა ციკლაური, 8 ლუკა კოხია, ნახევარდაცვაში 9 და 10 ნომრით ვაჟა ხუციშვილი და სანდრო მარგიანი შეუწყვილდებიან ერთმანეთს, 11 რატუ საინივალატი, 12 სანდრო სვანიძე, 13 ლევან ნარიმანიძე, 14 ანარე ტუიტაი, 15 მიკაელი როკონდინონო გუნდის მწვრთნელი გახლავთ ვეტერანი ბორჯღალოსანი ირაკლი ნატრიაშვილი. მასმიზლები ქუთაისის არესი 1 რუსლან გიგაშვილი 2 გოგო კობახიძე 3 რეზი ბაკურაძე 4 მურთაც ხადაძე 5 იაგო ხილაძე 6 რატუ ნაკალევუ 7 გუნდის კაპიტანი ბექავარდანიძე 8 არსენ მაჩალაძე ხაზში 9-ზე გიორგი თავაძე 10 გიორგი თევდორაძე 11 ჯოსევანი დრავა 12 ზურავძელაძე 13 პატერსიო ფინაუ 14 ნიკაძელაძე 15 ცოდნე კვესელავა გუნდის მთავარსწორენი ცოდნე ფრუიძე გაგაცობთ საჯებსაც დღეს მთავარი მსაჯი იქნება შოთა თევზაძე კიდეებზე შოთი საგარეიშვილი და გიგა მშვენიერაძე დელეგატი გიარევიშვილი ვიდეორეფი გვეყოლება დღეს რა თქმა უნდა სპევის მატჩში მშვენი გელალე მუჯავა ხოლო ჟიური ნიკო გიგინეიშვილი ვახსენოთ ისიც სერგო, რომ დიდი ათის რეგულარული სეზონის ბოლო ტურში ბოლო წამზე გაშვებული ლელოთი დამარცხდა არესი ყაზბეგთან, შედეგად ყაზბეგმა გარანტირებულად შეინარჩუნა დიდათში ადგილი, მაგრამ საპასუხოდ არესმა დაკარგა მეორე პოზიცია და შესაძლებლობა რომ თავი აერიდებინა დღეს რუსთავის ხარებთან დაპირისპირებისთვის, საბოლოოდ ბათუმმა დაიკავა მეორე ადგილი, არესი ჩამოქვეითდა მესამე პოზიციაზე და შესაბამისად უწევს დღეს რუსთავის ხარებთან დაპირისპირება. ამ მატჩში გამარჯვებული კი მეტოქე უკვე გარკვეულია, გუშინ არმიამ დრამატულ შეხვედრაში დაამარცხა ხვამლი და შეხვდება უკვე არმიას დღევანდელი გამარჯვებული. კი, მნიშვნელოვნად დაიგრძელა გზა არესმა, ის ბოლო წუთზე რომ გაეძლოთ, რა თქმა უნდა, იმ შეტევისთვის მოკლე გზა ფინალამდე გასილებით კომფორტული და მოკლე იქნებოდა. რა თქმა უნდა, ეს არნიშნავს გარანტირებულად თუ გავიდოდნენ ფინალში, მაგრამ ბევრად ცოტა ხელსაყრელობებში იქნებოდნენ. ეხლა რომ მოიგოს არესმა უმასპინძლებს არმიას, ხოლო თუ მოიგო ხარებმა, არმია უმასპინძლებს ხარებს და შემდეგ მათ შორის გამარჯვებული შეხვდება აიას და ბათუმს შორის დამარცხებულს. ასე რომ საკმაოდ ეს არის ავსტრალიური სისტემა, საკმაოდ ჩახლართულია, ვინც არის ცოტა გარკვევა ჭირდება თავიდან, მაგრამ ვინც ერკვევა, რა თქმა უნდა, ეს დამკვიდრწლები ეს სისტემა მოქმედებს საქართველოში. ნუ პრინციპი ის არის, რომ ასე ვთქვათ, პირველ ადგილზე ვინც გადის, მათ აქვთ პლეი-ოფში ერთი ფეხის დაცემის უფლება. ფინალამდე აი მაინც შეუძლიათ ესე ვთქვათ მობრუნდნენ და მოიგონ შემდეგ ჩემპიონატი და ყოფილა ასეთი შემთხვევები, როდესაც წაუგია ვთქვათ გუნდს ნახევარფინალი და მერე მოუგია ჩემპიონატი, მაგალითად ბოლოს რო გავიხსენოთ 2018 წელს ლოკომოტივი გადასასვლელ ფინალში დამარცხდა აიასთან, მაგრამ შემდეგ დიდი ფინალი მოუგო. ხედავთ უკვე დღევანდელი შეხვედრის სამსაჯო ბრიგადას, რომელიც მოედანზეა, ფაქტობრივად აღარაფერია დარჩენილი მატჩის დაწყებამდე, მანამდე კი ასევე იმ ინფორმაციასაც მოგაცვით, რომ მოგეხსენებათ ბოლნისის ხოჩები უკვე გავარდნენ დიდი ათიდან, მათ დაიკავეს ბოლო მეათე პოზიცია, ხოლო ტაო, რომელიც მე-9 ადგილზე გავიდა, ითამაშებს პლეი-აუტს იმისთვის, რომ შეინარჩუნოს დიდათში ადგილი. ემზადებიან აქ საჯები უკვე გამოჩნდნენ, ველოდებით გუნდებს. შოთა თევზაძე დღეს იქნება ძალიან გამოცდილი წლებია, აი გამოჩნდნენ კიდევაც გუნდები, მოდიან. ვარდანიძე მოუძღვება ქუთაისლებს. გუშინდელ შეხვედრას ახლდა თან ეს საპლეი-ოფო დაძაბულობა, სანახაობრივად რომ ვთქვათ, არც ისე შედეგიანი მატჩი გამოვიდა, ვნახოთ, იმედი ვიქონიოთ, რომ დღევანდელი შეხვედრა რადიკალურად განსხვავებული იქნება და ვიხილავთ სანახაობრივ უხკულიან დაპირისპირებას. კი, ამინდი გუშინდელთან შედარებით უკეთესია, თან ორი ფაქტორია არესი ძალიან
სანახაობრივი, დავიცი, ალბათ უამრავი ძალიან ლამაზი დაწევს არესმა და ასევე რუსთავს ხარებს ყავს ხაში 3 ფიჯელი მორაგვი, რომლებიც გამოკვეთილი ლიდერები არიან გუნდის და ყოველი მათი ბურთის მიღება სახიფათოა მოწინააღმდეგისთვის, ასე რომ ამ ხრივ მათაც შეუულიათ რა თქმა უნდა შემოგთავაზონ რაღაც ლამაზი ლელოები მოკეთვი. ხო ცოტა პლეიოფში შენი თქვის არ იყოს, რა თქმა უნდა ცოტა რთულია პლეიოფს ახლავს თავისი დაძაბულობა, რა თქმა უნდა სხვა სტილის თამაშია, მაგრამ მაინც არის ხომ ხო ხშირი ყოველდღე ანდახან ხდება რომ პლეიოფშიც გაითამაშებია, ასე რომ თითოეული დაშვებული შეცდომა ამ ეტაპზე უკვე ძალიან ძვირად ფასობს და შედეგად გუნდები ხშირ შემთხვევაში სიფრთხილის მაქსიმალურ ზომებს იჩენენ ხოლმე. აქ წუთიერი დუმილია, აქ ვეტერანი მურაგვის დაწვრილის რამასანებლიძის პატივსაცემად ჩვენც მიაგეს წუთიერი დუმილით პატივი რამასანებლიძის ხსოვნას და ახლა უკვე დაიწყება დღევანდელი საპლეიოფო შეხვედრა. რეპორტაჟის განმავლობაში პერიოდულად ასევე მოგაწვდით ინფორმაციას დღეს გასამართი სხვა მატჩების შესახებაც და ასევე ხვალინდელ განრიგსაც მოგეხსენებათ დიდათთან ერთად მიმდინარეობს ჩემპიონთა თასის ჩელენჯ კაპის გათამაშებები, ასევე საქართველოს 18 წლამდელთა ნაკრები მონაწილეობს 6 ერის ფესტივალზე და ამ ყველაფრის შესახებ უფრო დეტალურად და ვრცლად მოგიყვებით რეპორტაჟის მსვლელობისას. კი ბურთით ხედავთ სანდრო მარგიანს, რომელიც შეიყვანს თამაში. ადრე არავინ რა ბიჭები. გაისმა შოთა თევზაძის სასტვენი დაკიდა შორეული ბურთი მარგიანმა მესამე ზონაში უშეცდომოდ ითამაშეს ქუთაისელებმა პირველ ბურთზე. კი არსენ მაჩალაძემ აიღო ბურთი, გუნდის ლიდერი და ეგრევე მარტივი ჯარიმა გასცა ხარებმა. ხო, არ იყო ეს ამ ჯარიმის აღების აუცილებლობა, ამით რა თქმა უნდა ისარგებლებს არესი ხა თევდორაძე და არტყავს აუჩი ვნახოთ, ამ სტადიონზე ხშირად ქარია, თუმცა რაღაც თითქოს მაინც არ უგვირდები დროშებს, თითქოს დღეს კარგი ამინდია. კი, არის ძვირი საერთოდ. დრო ხშირად წვიმაზე მეტად შევა თამაშის ხარისხი გააფუჭოს ძლიერმა ქარმა. ნამდვილად დაგეთანხმები. 10 მეტრიან წყვეტილთან ქუთაისელთა დერეფანი გოგა კობახიძე არის ბურთით სწორედ ის მოაწვდის. მოიპარა ბურთი აქ ლოსაბიშვილმა. ნახოთ როგორი შეტევის განვითარებას შეძლებს ხარები, ჩაათამაშეს ბურთი ხელდახელ საპირისპირო ფრთისკენ წამოვიდნენ, წამოიღო მათმა ლეგიონერმა საინი ვალატიმ, რომელიც საბოლოოდ შეაჩერეს კიდის ხაზთან. აქ უტევენ ორგინალები, კარგი დაცვა, დომინანტი ბოჭვა და გადმოეწყო ვაჟა ხუციშვილი. ხუციშვილმა მოძებნა იქვემყოფი მორკინალი და საბოლოოდ ფეხით შეცურებული ბურთი, რომელიც ჩაუვარდა პირდაპირ არესის მოთამაშეს ხელში და ფეხის ძლიერი დარტყმით გადაიტანა მეტოქის ნახევარზე. ახლა რუსთაველებიც ფეხის დარტყმით პასუხობენ. გაჩაღდა პინგ-პონგი ერთგვარი, ვნახოთ ეპიზოდში sabolood ვინ იხეირებს და ვინ დარჩება გამარჯვებული. კარგი მოძრაობები საინი ვალატის. თუმცა თან მემამულეს ჩაუვარდა ხელში. გადავიდა საბოლოოდ მიწაზე. 6 ბიჯელია დღეს მოედანზე, 3 ხარებში, 3 არეში და ზოგადად მეტი არ შეიძლება 3 ლეგიონერია მაქსიმუმი ლიმიტით. ერთ-ერთმა მათგანმა ამ ეპიზოდში შესანიშნავად ითამაშა ჰაერში დაკიდებულ ბურთზე. ჯოსევანი ნდრავა იყო უშეცდომო იმ ეპიზოდში. თავაძემ გადააწოდა თევდორაძეს, რომელიც ფეხის ძლიერი დარტყმით გზავნის ბურთს. აიღო როკონდინგნომ სანდრო სვანიძე. აქ წინ პასი იყო, ბატონო. აუჩიც გადავიდა. მოაწვინა აუსკუთაისლები, პირველი ისეთი პოზიცია, კარგი პოზიცია შეტევის დასაწყობად.
კარგი პლაცდარმი აქვთ ახლა, დერეფანში მართებთ მათ ყურადღებით თამაში და შემდეგ უკვე შესაძლებლობა აქვთ რომ კარგი და საფრთხო შეტევა განავითარონ. პირველ დერეფანში არც ისე დამაჯერებლები იყვნენ მასპინძლები, ნახოთ ამჯერად ჩაილაპარაკეს კომბინაცია გიგაშვილმა და კობახიძემ. ისევ ცუდად აუტი მოაწოდეს, არ და როგორც წესი არის ძალიან კარგი აუტი აქვს, თუმცა აი ორი აუტი, 2-დან 2 წააგეს დღეს. ხუციშვილი დაგრძელებული აქვს, რაკი ფეხით გადაიტანს ახლა ბურთს. მაგ შეუშალეს ერთმანეთს ხელძენელძემ და კვესელავამ, თუმცა ბურთი შეინახა მაინც არესმა. გამოიტანა თავაძემ და არტყმევინა იქვე მყოფ მორგინალს. კიდევ ერთი მიძალება, ამჯერად კობახიძემ წაიღო. კარგად დაარტყა და საბოლოოდ გავიდა ბურთი თედორაძე და ეს ამ მილეთს ხშირად იყენებს არესი. დრავა ახდენ ფიჯელები ორივე აცდა ბურთს. მაგრამ იქვე იყო მესამე ფიჯელი. და საფრთხოა ძალიან და წამოვიდა კონჩეტევა. კარგი ოფლოუდი, კარგად ამოუგდეს ბურთი ნარიმანიძეს. შეიმაგრა ბურთი ნარიმანიძემ და შემდეგ სვანიძე მოძებნა. სვანიძის ეს პასი ცოტა დაუდევარი იყო და კარგი შანსი დაკარგა ახლა ხარებმა. საბოლოოდ სარიელი არა, დაბრუნებულა უკან. ტუიტაი აწია მანაც ფეხი, მე მგონი არა. დარჩა ბურთი მოედანზე და საბოლოოდ ქუთაისელებმაც სარიელ ზონაში ფეხით გადაიტანეს, მაგრამ იქვე იყო სანდრო მარგიანი. ნახოთ მისი დარტყმა როგორი აღმოჩნდება. არის აქ ადგილზე არესის მორაგბე, ისევ ფეხი. და თუ გადავიდა ეს ძალიან ცუდი დარტყმული გამოვიდა, ეს როგორც ჩანს გადავიდა კიდევაც ვერ შეასრულა ნიკაძელაძემ. ვერ დაარტყმავდა ის კარგად და ეგ კარგ შეკინებას მიიღებს ხარები. დაუბრუნდებით დარტყმის ადგილს, სწორედ იქ დაინიშნება შერკინება. ხო, თამაში ცოტა, ხო, შუალედურია რაღაც დიდი საფრთხო შეტევა არც ერთ გუნდს არ ქონია. ცენტრალურ ზონაში მიდის უფრო 22-ში არ შესულა შეტე ბურთით არც ერთი გუნდი. ასე ვთქვათ, დაზვერვითი თამაში მიდის ჯერჯერობით საწყისი 5 წუთია. ნახოთ რომელი გუნდი შეძლებს პირველი რომ მოუძებნოს გასაღები მეტოქის დაცვას. მომზადა შერკინება შოთა თევზაძემ. ორი ისეთი გამოსული ბურჯი ყავს ძალიან ხარებს, გოქადარია და მიხეილ ციკლაური, თუმცა არის ძალიან კარგია სტატიკური. ფაზებში მათი რუსლა გიგაშვილეზი ბაკუაძე ჩვენივე დაწვევიან. შერკინება მოეწყო, შეაგორა ბურთი ხუციშვილმა და ეგრევე პრობლემატური შერკინება, ხო. გაესაუბრება კიდევ ერთხელ შეხვედრის მთავარი არბიტრი, თავიდან გადააწყობს შერკინებას. ჰუკერთან ახლოს მიდი, შენ ჰუკერთან ახლოს მოდი რა. არცე, დარტყმით არ შევდივარ, თავი შეხა. აქ არის. კარგი. გასცა მითითებები შოთა თევზაძემ. მოხრა შეკურა შერკინება გას სტაბილურია შერკინება. გაიტანე გამოიტანა საბოლოოდ ხარების შერკინების შემკვლელმა კოხიამ. ნახოთ როგორ განვითარდება შეტევას. გაფად გაითავისუფლა ლეგიონერმა, ხელი გადააწოდა მეორე ლეგიონერს. შემდეგ უკვე კარგი ჩანაფიქრი, მაგრამ აქ ზუსტი პასი და ლელო იყო, დიდი ალბათობით დადებდა როკონდინონო, მარტო იყო სივრცეში, ასე რომ კარგი შეტევა ძალიან. მოკლედ როგორც აღნიშნეთ, ეს ფიჯელები თავარი საფრთხეა ხარებისგან. მაგალითად იმ წელს 2 წელს როცა ჩემპიონი გახდა ხარები, მაშინ თავარი იარაღი იყო მოლი. დღეს შეცვლილია სიტუაცია, დღეს თავარი იარაღის ეს 3 ფიჯელი მორაგბეა. განმეორებით კიდევ ერთხელ ეპიზოდი, თავდაპირველად კარგად წამოიღო საიუნავალატიმ, რომელმაც ტუიტაი მოძებნა და შემდეგ უკვე ოდნავ სიზუსტე მომტყუნა ტუიტაის, თორემ ამ ბურთის სწორად დამორჩილების შემთხვევაში როკონდინონო უკვე შეძლებდა მეტოქის დალელოვებას.
აწია შორს თავაძემ ისე რომ კონდინონო მანაც დააბრუნა საბრძოლო ბურთი იქნება აქ და დაუვარდა და სივრცეში გაძრა კვესელავა მიყვება ძელაძე სწრაფი ხელები და აქ შეაიღონ რუსთაველებმა საბოლოოდ ახდება ცოტა არეული თამაში და საბოლოოდ რამდენადაც დავინახე მეტოქის ქუთაისელთა 22 მეტრიანში იქნება ხარების დერეფანი წინ თამაში იყო მანამდე როგორც ჩანს ხო არესი შერკინება ეს გამოგვეპარა პრინციპში ნუ როგორ არ აუშავს ხარებისთვის კარგი შეტევი პოზიცია იქნებოდა აი განმეორებით ნუ უფრო ნათლად გამოჩნდება ამ ეპიზოდში ეს ბოლო ეპიზოდია როგორც ჩანს მანამდე იყო წინ თამაში ამჯერად უკვე არ ეს შერკინება ნახოთ საკუთარ შერკინებაში როგორ გაირჩებიან ქუთაისელები მოხრა შეკურა შერკინე სწრაფადვე გამოიტანა მაჩალაძემ თავად წაიღო დაარტყა ბოიგო რამდენიმე მეტრი მაჩალაძემ და თანაგუნდელებიც იქვე იყვნენ დროულად გაასუფთავეს რაკი კიდევ ერთი მოკლე დარტყმა მორკინალებით გამიჯობეს ეს პოზიცია და ეხა თავადზე გავაფეხით თუმცა ვერ დაარტყამს აუჩი დატოვა ბურთი მოედანზე თავადზემ თუმცა ადგილზე არიან რუსთავის ხარების ლეგიონერები ნარიმანიძე გამოვიდა დახვდა თევდორაძე შებოჭა თუმცა მიიწევს წინ ნარიმანიძე და აქ ჩავიდა ვერა წავიდა მიწაზე ასე რომ შემდეგ უკვე როკოდინონო მაიღო ბურთი და თავად მიეძალა და ჯარი მაგ შეცდა თავადზე იჩქარა ბურთის გამტანზე თამაში არ შეგიძლია რა ხრა ვერ გაუძლოთ სტუნებას ბარი თამაშა ბურთი ითამაშა მორაგბეზე სანდრო მარგიანი დაარტყავს აუჩი სანდრო მარგიანი ხო პირველ რიგში რა თქმა უნდა გახსოვს თბილისის აკადემიიდან წელს გადმოვიდა ეს რუსთავის ხარებში აქ ვერ გადაიტანა კარგად მან და საბოლოოდ ვერც ქუთაისელები გამოვიდნენ კარგად ამ ეპიზოდიდან ქუთაის არესის ნახევარზე რჩება ბურთი დაახლოებით 10 მეტრიან წვეტილთან იქნება ხარების დერეფანი პირველი დერეფანია ხარებისთვის თუ არ მეშლება კი თაზო ჭამიაშვილი ახალგაზრდა ყვაჭი კარგი ნახტომი ლოსაბიშვილი არა ბუჯიაშვილი იყო და ჯიმშელეიშვილი მივიდა კარგად დახვდნენ ჯიმშელეიშვილს თუმცა შეინარჩუნა ბურთი ხარებმა საბოლოოდ კარგი მცდელობა დაფარება და ჩაუვარდა ბურთი ისევ რუსთავის ხარებს ციკლაურმა წაიღო კიდევ რამდენიმე მეტრით წინ ბურთი აქ ჭამიაშვილის სრულ მოძრაობები შეძლეს მისი შებოჭვაც ათამაშემ ხარები ბურთს გადაცემა ნარიმანიძე ძლიერია ძალიან ფიზიკურად გავიდა მოიგო მანძილი ვერ გააყოლა ბურთი უბრალოდ თანაგუნდეს და აქ და ხარების აუტი იქნება სწრაფად შემოაგდეს ლუარსაბიშვილი მივიდა მოიგო კონტაქტი ხუციშვილი გამოიტანა ბურთი მოძებნა იქვე მყოფი ჯიმშელეიშვილი მიეძალა ჯიმშელეიშვილიც კარგად უტევს ჯერჯერობით მორკინალს გაატანა შემდეგ ჭამიაშვილმა კარგად იარა და შებოჭეს მიიღეს ჯარიმის უპირატესობაც ხარებმა როკონდინონო გაატანა სულავატის გაძრა სულავატის კიდევ უტევს ვეღარ შეძლო აქ ხელის გათავისუფლება და ბურთის ამოგდება და ცუდი პასი და ალბათ გაისმევა შოთა თევდორაძის სასტვენი არა ასთის კიდევ შეტევას აქ ბრძოლა გაიმართა აიღეს ბურთი უტევს ტუიტაი 5 მეტრი მეტოქის ლელომდე საფათო შეტევა რუსთაველების სწრაფი პასია აქ საჭირო კარგი ცრუ მოძრაობები და
დიდი ალბათობით ჩაიხურება ბურთი. სულად ითამაშა სვანიძე, უნდა პასი უნდა გაეშვა და ლელოი გარდაუვალი იყო. და არ არის გამოსხუთებულა რომ ყვითელი ბარათიც კი მიიღოს. გადამოწმდება ეპიზოდი დაველოდოთ ჩვენც. დავინახე რომ დამიწება არ ყოფილა. უპირატესობა უბრუნდება. რუსტავს მაღალი ბოჭის და გადმოხატვის 10 ნომერი გადის გარეთ 10 წუთი. კი. მოდით მე მოაგიწევ. პირდაპირ მაღალი ბოჭა იყო ხო? თან გადმოხატვა იყო დასრულება. კი, დაისვენებს თევდორაძე 10 წუთით. ნუ ეს ჯარიმა შუაში ალბათ ძალიან დიდი ალბათობით კარებში დაარტყავს ამას ხარები მივიდეს კიდევაც მარგიანი ბურთთან. პრაგმატული გადაწყვეტილება იქნება ნამდვილად მარტივი პოზიციიდან, კარგი შესაძლებლობა რომ სამი ქულა მოიპოვოს ხარებმა. თევდორაძე კი მომდევნო 10 წუთის განმავლობაში ვერ შეძლებს არესის დახმარებას. კი, ხისტი ბოჭა იყო უხეში. თან სახიფათო შეტევაც იყო. თუმცა ცოტა ალბათ ის დაწყვეტილება შევა ქონდეს ხარებს, ნუ აშკარად შეძლოს დადება, უბრალოდ არ გასცა იქ რატოღაც პასი სანუსვანიძე. სანდრო მარგიანი ემზადება დარტყმის შესასრულებლად. გამორბენი დარტყმა, რომელიც სუსტია 0-3 მე-14 წუთისთვის გაიხსნა ანგარიში დაწინაურდა რუსთავის ხარები. ნახოთ ჯერი ახლა უკვე არესია, რითი შეძლებენ რომ უპასუხონ მასპინძლებმა, მანამდე კი ვისარგებლებ შემთხვევით და როგორც რეპორტაჟის დასაწყისში მოგახსენეთ, დღევანდელი სარაგბო დღე გაგრძელდება უკვე 18 საათზე ჩემპიონთა თასის მეოთხედფინალური დაპირისპირებით ფრანგული გრანდების ტულონისა და ტულუზის დაპირისპირებას ვიხილავთ, ხოლო შემდეგ უკვე 20 საათსა და 30 წუთზე არანაკლებ საინტერესო მატჩი გვერდის, ამჯერად უკვე ინგლისური დაპირისპირება ბასიუ მასპინძლებს გლოსტერს. შეგახსენებთ რომ ორივე მატჩი იქნება რაგბი ტივის პირდაპირ ეთერში. კი ბატონო, გაიგო უკვე 3 მენახევარფინალისტი, ეს იქნება ნორსეპტონი, ბორდო და ლენსტერი. აქ ვახტება მოიგო არესმა ბურთი და დავლენში ჯერ შეტევა მე-14 წუთი დაიწყო, ჯერ შეტევა არ ქონია ქუთაისლებს. თუმცა ახლა მოვუწევთ 10 ნომრის გარეშე თამაში, რაც რთულია რა თქმა უნდა. იზოლაზელზე გადავიდა 10-ზე, შეუტია როგორც შუამარმა, წაიღო ბურთი წინ. გრძელდება არესის შეტევა, კიდევ ერთი კონტაქტი, ჯერჯერობით უჯარიმოდ მწყობრად იცავს თავს ხარები. აქ ჩარჩენილია არა. არ იქნება სასტვენი, ვარდანიძე შებოჭა ნარიმანიძე არ ჩამოვარდება რა თქმა უნდა ჯანით. მესამე ხაზელებს ბაკურაძე აი კარგად მივიდა, ბაკურაძე ძალიან კარგად წამყვე შეაბრუნა და დაუვარდა მაჩალაძეს, არ და კარგი გადაწყვეტილება იყო თავადისგან. დიდი დრო მოანდომეს ამ ბურთის მიღებას ქუთაისელებმა, საბოლოოდ მაინც მათი კონტროლის ქვეშ არის. ნელაძე განზე მოძრაობები, შემდეგ გადაწოდებული დროული პასი. კვესელავა აბწყინვალეთ მიზრება. გას ფეხებზე. და ამოიღეს ეს რა თქმა უნდა, ეს წესების დარღვევითაა კოხია. მეტი ყურადღება მართებდათ ახლა ამ შემთხვევაში არესის მოთამაშეებს, თუმცა იქვე იყო ლუკა კოხია, რომელიც მშვენივრად გაერკვა სიტუაციაში. სვანიძის სრულ მოძრაობები ჩაუვარდა პირდაპირ ხელში კობახიძეს. ხუციშვილმა მოძებნა იქვე მყოფი ჭამიაშვილი. საბოლოოდ სიღრმეში გაკეთებული პასი და ფეხის ძლიერი დარტყმით გადაიტანეს მეტოქის ნახევარზე. ის ძნელაძე აწია, მაგრამ ცუდი დარტყმული იყო, ეს თვითონაც ვერ მიხვება. კარგად და წამოვა ეხა ხარების კონჩეტევა. ორბიანო ძალიან მაგარი შეტევა. ახლოს არიან და ცუდი ოფლოუდი, თორე გადარჩა კარესი საბოლოოდ. თუმცა კიდევ არ დასრულებულა ხარების შეტევა, აქედან შეუვლიათ ძალიან კარგი სივრცე აქვთ, ნარიმანიძე წამოვიდა და კობახიძისგან ესეთი აგრესიული ხისტი ბოჭვით დაახევინეს უკან. წავიდა
და ნუ წინვალე, ნუ შეუგდარებელია საინალავატი. რატო საინალავატი წინვალე ლელო, აი სწორედ ეს ბიჭები აკეთებენ ფაქტობრივად ერთი-ორჯერ გადარჩა არესი, თუმცა ეხლა ვეღარ გააჩერეს. რამდენიმე წამით ადრე რაც საპირისპირო ფრაზე ვერ შეძლეს მისმა თანაგუნდელმა ფიჯელებმა, ამჯერად უკვე საპირისპირო ფრაზე საინავალატი გაილაღა, ასე ვთქვათ და კარგი სოლო რეიდის შემდეგ ეფექტური ლელოს გაიტანა. 0-8 გახდა ანგარიში მე-18 წუთისთვის. კი, აქ ნუ როცა 15, 14 ასეთი მორაგბეები არიან, ყველა სულად დარტყმული ფეხი შეიძლება დაგიდეს ძალიან ძვირად. და ასეც არის, ხედავთ ამ შედეგს. რა თქმა უნდა, ჩვენზე კარგად იციან არესის მორაგბეებმა, მაგრამ დაღლილი ხარ მონაზე იქ წნეხში ხარ, ასე რომ შეცდომები ხდება და სწორედ ეს არის კლასი და ეს არის კარგი მოთამაშეები, ვინც ამ შეცდომებს იყენებს. ეს ბიჯელები კი ასეთ ტიპის შეცდომებს წინვალეთ იყენებენ. რამდენჯერმე იყვნენ უკვე ახლოს ამ საწყისის 17 წუთის განმავლობაში ლელოს გატანასთან, თუმცა დასკვნით უკვე დამაგვირგვინებელ ფაზაში ოდნავ სიზუსტე აკლდებოდათ, მაგრამ ამჯერად უკვე საინივალატიმ ყველაფერი შესანიშნავად გააკეთა. 0-10 უკვე 10-გულიანი უპირატესობით იმარჯვებს ხარები. კი და 1-5 წუთი მაინც იქნება დარჩენილი. აი ნახოთ ეს ეპიზოდი კარგი ჯერ გასთან ამემოლე ფინალს და აქ რაღაცნაირად ცნობად მოიშორა. აი ბოჭა ხო ვერ შებოჭა კვესელავამ და ნუ ზოგადად ძალიან რთული შესაბუჭებია ფიჯელები აი ესე ხშირად ისხლიტავენ მეტოქეს და ეს შემთხვევა იყო ზუსტად აისხლიტა კვესელავა აქვს მაგარი ფიზიკა და სიცრაფ და ამ სხვა გენეტიკაში რაც უდევთ ფიჯელებს შეუდარებლები არიან. წამოვიდა კვესელავა გაატანა მაჩალაძეს კარგად დახვდნენ. ბუჯიაშვილი იყო მისი მოწინააღმდეგე ამ შემთხვევაში, გამოიტანა სწრაფადვე თავაძემ, მოძებნა იქვე მყოფი ბაკურაძე და კიდევ ერთხელ მოპარეს რაქში ბურთი. და რაღაც არის სწრაფი შეტევის შესაძლებლობა. გავიდა ნარიმანიძე, დგას ფეხზე. და ჩავიდა 5 მეტრიანში და ბურთი უკან დაუვარდა. ამ არეულ ვითარებაში შეძლო მაინც ხარებმა ბურთის შენარჩუნება, კოხიამ გადააწოდა თანაგუნდელს. ხადარია უტევს. სწრაფად გაასუფთავეს რაკი რუსთაველებმა, გამოიტანა ხუციშვილმა. ჩავიდა ბურთი როკონდინონონდე, მისი პასი შემდეგ უკვე საინივალატის, კარგი პასი. და საჩებოჭეს, ვინ იყო ეს წინვალ ფინაუმ შებოჭა თუ წუყესო დავაკვირდეთ ეს არ ფინაუმ შებოჭა, წინვალე ბოჭა. წაფია თან ლუკა ციკლაური და გადაიყვანა წინვალეთ. არა აქ თამაში ვერ განაახლებენ, დაიმტრა ერთ-ერთი მორაგბე. ხო ახლოსი ოხარები მეორე ლელოს და კვლავ ლეგიონერები იყვნენ ჩართული როგორც შეტევაში და შემდეგ უკვე რამდენადაც დავინახეთ დაცვაშიც. იქ ნარიმანიძე მიარა მაგრად ახლობით 30 მეტრი აკიდებული ყავდა კაცი და ჩააღწია ლამის 5 მეტრიანამდე და მე უკვე ხო აი ახლა შეელუთა თქო კიდევ ერთხელ მოკეთ გავიდა ფაქტობრივად 20 წუთი და ერთმნიშვნელოვნად უკეთესი გუნდია ხარები. კი, დაგეთანხმების ერგო დიდია ხარების როგორც ბურთის ფლობის, ასევე ტერიტორიული უპირატესობა. ფაქტობრივად ჯერ არც გვინახავს არესი მეტოქის 22-ში და შეტევაშიც ხეირიანად არ უმოქმედიათ ქუთაისელებს. თუ გავითვალისწინებთ წლევანდელ სეზონს, ცოტა მოულოდნელი არის, რადგან მიგვაჩვია არესმა ის დომინანტურ თამაშს მატჩის საწყისი წუთებიდანვე, თუმცა უკვე მოგეხსენებათ პლეი-ოფის სტადია. და გარდა ამისა დავამატებთ ეს წინა ტურში რაც შენ აღნიშნე, ის ბოლო წუთზე მარცხი, ეს ძალიან დიდი დარტყმა იქნებოდა ფსიქოლოგიურად ქუთაისელებისთვის. ძალიან ამ მთელი წელი კარგად მიდიოდნენ და უცებ ერთმა წამმა შეიძლება გარკვეულწილად ბევრი რამე გადაყარა წყალში და აი რა თქმა უნდა სულ სხვა როცა თქვა იგივე შენ მესამე ადგილთან მიდიხარ ბრძოლით და სულ სხვა როცა შენ მესამე ადგილთან მიდიხარ როცა შანსს გაუშვებ აშკარად ლიდერი იყავ მთელი წელი და დაკარგე ბოლოს თქვა პირველი ორი ადგილი უკვე სხვანაირი განწყობაა და მოიხსენებათ ახლა მაინც უკვე პლეი-ოფისთვის დიდი დონე სხვაობა არ არის დიდაჩი იქ არ არის და ყველა შეუულია ყველას დამარცხება ფაქტიურად. აქ რა ხდება აიღონ დრავამ დაარტყა ფეხი მოძებნა ცარიელი ზონა დიდი დრო დასჭირდა ამ ბურთის დამუშავებას, თუმცა საბოლოოდ როკონდინონომ აიღო და თავადვე წამოიღო რომ შეძლეს მისი შებოჭვა, ხუციშვილი იქვეა. კოხიამ
კოხიაც კარგია სხვათა შორის ღია თამაში, თუ გასაქცევია ამ სტილის მესამხაზელია, რომ ღია თამაში მშვენივრად მოქმედებს. კვესელავა გადააწოდა ფინაუმ შეინახა. და აგრძელეს რაკი ფეხით გადაიტანენ ბურთს, თუმცა როგორც ჩანს კიდევ ერთი მოკლე დარტყმა მორკინალებით. ცხადაძე და ჩაუждდა კიდევ ერთხელ ხარებმა. აჯოვა მეტოქეს მიწაზე. ჯიმშელეიშვილი შევასკაც ამჯერად ნახოთ ახლა რას გადაწყვეტს რუსთავის ხარები. არ არის მაინც და მაინც რთული პოზიცია კარში დარტყმისთვის. ითამაშებენ ლელოზე თუ შეეცდებიან მორიგი სამი ქულის მოპოვებას დაველოდოთ. არა, თამაშობენ აუტზე, და შევიდნენ 22-ში. კარგი დარტყმა გამოუვიდათ დაახლოებით 7-8 მეტრი მეტოქის ლელონდე. ხო, კარიერისთვის კარგი იქნება, რომ აი თევდოროძის დაბრუნებამდე იქნება რამენაირად გაძონის, რომ არ გაუშვენ კიდევ რამე ქულა. ჭამიაშვილი ბურთით ამჯერად უკვე ხარებმა დაკარგა საკუთარ დერეფანში ბურთი, კარგად წაუკითხეს მეტოქე. და ჯარიმა იყო როგორც ჩანს, ხო. აღმოუჩენენ დახმარებას დაშავებულ რუსთაველ მოთამაშეს და განახლდება შეხვედრა. ამასობაში კი ბრუნდება გასინბინებული გიორგი თევდორაძე მოედანზე. 15 კაცით დაიცავს ახლა არისი თავს. თუმცა 10 ნომრის გამოგლება პირველ რიგში რა თქმა უნდა შეტევაზე ისახება. დაცვაზე რა თქმა უნდა, მაგრამ შეტევაზე ძალიან ყველაზე რთულია შეტევაში 9 ნომრის და როცა გაგიძვებენ 9-10 ნომერს უთულესი ძალიან სპეციფიკური პოზიციებია და ფაქტობრივად ვერან ნაცვლებ ასეთ მორაგბეებს. კარგი მორიგი, კარგი შესატევი პლაცდარმი ხარებს მეტოქის 5 მეტრიანში. მოლი მოიგო ხარებმა, მიდიან კარგად და არა, გადმოდის, გაიყვანეს აუტში გადარჩა. არა, თუმცა ჯარიმით. კიდევ ერთი ჯარიმა გვერდიდან. ხო, ეს უკვე ორი ჯარიმაა ზედიზე და ასე რომ ყურადღებით მართებს თამაში არის, რათა არ მიიღონ კიდევ ერთი სინბინი. ნახოთ რაღაც პაუზა და ვიდეო რეფი, რაღაცა 60 წუთს შოთა თევზაძე. ვარდანიძე იყო მისული, რაღაცას ეუბნებოდა, ნახოთ რამე ხო ხარება დააღვია ვითომ მე. ნახოთ. საინტერესოა დაველოდოთ ეპიზოდის გადამოწმებას. ბატონო, აქ მოიგეს აუტი. რა ხდება? მე იყო რამე? საჯარიმო სხვა რა მოწმები? რუხეში თამაშს თვითონ ვერ ხედავ აქ. მე მგონი ვარდანიძე სხვა რა მოწმები, როგორ აი ბოლო წელს ლევო ხო ჩაშალა საჯარიმო ლევო. ხო, აქ არ არის გამორიცხული, მე მგონი მაგას ამოწმენ. თუ ვარდანიძე თამაშგან შევიდა, მაშინ აქ ისიც არის, ცხადაძეც არის, ვინც აქ თუ ჯარიმა იქნება საჯარულელო ვარდანიძე სატოვეს, ნუ ეს მძიმე მდგომარეობაში ჩავარდება არესი.
ახლოს იყო ისე ძალიან იქვე იყო ბურთიან მურაგბე ვერავინ გააჩერებდა სამწუხაროდ ხმა არ გვესმის თავიდან ფორმირებაში დინამიკაში ნახოთ თავიდან ერთხელ კიდე რა გევა სულ თავიდან აგდების მომენტი არა ესე იგი ტექნიკური ლელო იქნება 7 ნომერი დაიჯება ყვითელი ბარათი ყველა კმაყოფილია კი ხო რა თქმა უნდა თუ ჯარიმა მაშინ ლელო გარდაუვალი იყო გააჩერებდა ხარების მორაგბეს ასე რომ 17-0 და კატასტროფულ მდგომარეობაში ვარდება არის ძალიან დამძიმდა ამ შემთხვევაში არესის მდგომარეობა მოლი კარგად დადგა ეშელონი როგორ არის ორი ნომერი სულ მოლია იგივე მოლი იყო პირდაპირ გვერდიდან შედიხარ ბურთიანზე რო არა შენ იქნება ლელო იქნება და ეგრეა საჯარიმო ლელო 17-0 და უკვე აშკარა ფავორიტი გამოიკვეთა დღევანდელ შეხვედრაში ყველაფერი ჯერჯერობით რუსთავის ხარების სასარგებლოდ მიდის და მეთოდურად ნაბიჯ-ნაბიჯ იზრდება ქულათა სხვაობაც 23 წუთისთვის უკვე მეორე გასინბინებული მოთამაშე არის აქ წკიმელი თამაშობენ ისევ ფიჯელი მორაგბეები და ამოიტანეს ცენტრალურ ბურთი თევდორაძე დაკიდა მაღალი საბრძოლო ბურთი მოხდა აქ 11 უყურებდნენ მორაგბეები და წავიდა არის შეუულია თამაში ცხადაძე და ეგრევე უპასუხა არის ბაბწყინვალელოთი 17-ით და 7 გახდება ბაბწყინვალელო შეცდნენ უკან აზელები და არის არჩევანები და თუ გავიხსენებთ შარშან ზუსტად ეს სტატუსის თამაში იყო პლეიოფი ხვამთან საოცარი კამბექი გააკეთეს იქ არის ის მორაგბეებმა და წელსაც თუ იგივე გაიმეორეს ნუ თან ამ გულს რა თქმა უნდა ეს ახასიათებს თან საკუთარ კედლებში საკუთარი გულშემატკივრის წინაშე თამაშობენ და ვინ იცის ეს ეპიზოდი რამხელა ენერგიის და мотиваციის მომტანი შეიძლება გახდეს მათთვის კი ბატონო ხო ეს გუნდი რა თქმა უნდა ეხლა დასანანი იქნებოდა ასე გვენახა მთელი თამაში იმიტომ მთელი სეზონი შეყვე მიც დიდაც უყურებს ყველა ვიცით რომ ძალიან კარგად თამაშობდნენ და პასუხი ეგრევე გასცეს სტუმრებს ხარების უკანახას კი რა თქმა უნდა გაცილებით უფრო ყურადღებით და ცივსისხლიანად თამაში მოეთხოვებოდა ამ ბურთზე აქ ორი სამი მორაგბე უყურებდა უბრალოდ ბურთს თევდორაძე მაწე და ნახეთ რომ მაფხელში სულ დაუშვეს აი ეს 2-3 და უკანაც ო ნუ დაბწყინვალე იყო ესელა რაღაცა კალკუთის ნახტომში მიაწოდა პასი ცხადაძეს შეიყვანეს თამაში ბურთი ხარებმა მესამე ზონაში დაკიდებულ ბურთს კარგად დახვდნენ ქუთაისელები შემდეგ დარტყმას დააფარეს და ხუციშვილია ამ ბურთზე პირველი და გამოძრა კარგად წამოიღო ხუციშვილმა სწრაფადვე გადმოდო ბურთი სვანიძე რთულ ვითარებაში შეიმაგრა ბურთი სვანიძემ საბოლოოდ გაშიაცურა ცუდად შეაცურა ძალიან მარგიანმა და დაუბრუნეს ფეხი დარტყმული და აქ შევა 50-22 იყოს და კი ბატონო საოცარი დარტყმული და შევიდა არის ბოლო ერთ წუთში ორი როგორი მაგარი ეპიზოდი აქვს არის ხო აქ სულად ითამაშა ძალიან სხვათა შორის მარგიანმა იმიტომ რომ 13 ტრავმირებული იყო არის მორაგბე ერთი ჩაწვენილი იყო და ფაქტობრივად 13 იყო მეტოქე და იქ რა თქმა უნდა უფრო ბურთაობას და უყიროდნენ კიდევაც რომ უკან არავინ არ არის და შეიძლებოდა სულად დაარტყა ძალიან ან უკეთნულად დაერტყა სიღმეში მართლა არავინ არ იყო უკან ეს ვარიანტიც იყო სულად შეასრულეს დარტყმა ნუ საპირისპიროდ ძალიან კარგი ფეხის დარტყმა გამოუვიდა არის კარგი პლასტარმი მიიღეს ახლა მეტოქის 22 მეტრიანში და კარგი მოლი აქვს არის ეს ზალში თუმცა ხტომელი ვარდანიძე დაკარგეს არ იქნება ცოტა ხნით აქ როგორც ჩანს ფინაუსაც ესაჭიროება დახმარება იმედი ვიქონიოთ რომ ძიმე ტრავმასთან არ გვაქვს საქმე და შეძლებს ის თამაშის გაგრძელებას გადაუხევენ ფეხს კი ბატონო ფინაო ფიჯელი
ლეგიონერი საკმაოდ სტაბილური 13 რაღაც განსაკუთრებულ სხვადასხვა რაღაც არასტანდარტული ფიგური თამაშით არ გამოირჩევა, მაგრამ კარგი ესეთი დალისმიერი ძლიერი მორაგბეა. გამოვისარგებლოთ პაუზით, სერგო, გულშემატკივარს დღევანდელი მატჩების განრიგი უკვე მოახსენეთ, მაგრამ თქვათ ასევე ხვალინდელი დღის შესახებაც მოგეხსენებათ უმცროსი ბორჯღალოსნები, საქართველოს 18 წლამდელთა ნაკრები ასპარეზობს 6 ერის ფესტივალზე, რომელიც საფრანგეთის ქალაქ ვისში მიმდინარეობს. ხვალ 18 საათსა და 15 წუთზე გაიმართება ჯერ ირლანდიისა და შოტლანდიის დაპირისპირება ასაკობრივი ნაკრებების, ხოლო უკვე 20 საათსა და 30 წუთზე საქართველოსა და უელსის დაპირისპირება შედგება. პირველი მატჩი მოგეხსენებათ იტალიასთან უკვე გამართეს უმცროსმა ბორჯღალოსნებმა და ბრძოლაში დამარცხდნენ. აი ხვალ კი უკვე არანაკლებ მე ვთვლი რომ გაცილებით უფრო ძლიერი უელსის წინააღმდეგ მოუწევთ დაპირისპირება და ვისარგებლებ შემთხვევით და წარმატებას უსურვებ რა თქმა უნდა ზურაბ ამონაშვილის გაწვრთნის კი დღეს დაიდება ალბათ რაზმი, ჩვენ იმსაზმი ახლა დავუბრუნდეთ თამაშს, ახლოს კარგი შეტევა აუტი მოიგეს, მოლიც შეიკრა და ვნახოთ თუ იქნება წინსვლა. ჯარიმა ბურთი არ გამოვიდა. გაისმა მთავარი არბიტრის სასტოენი და დაუბრუნდა არის უპირატესობა. კი, ამ წინა აუტში ახტა სხვადასხვა ხარებით ცადა კარგოძად გარისკეს, ცადეს ბურთის მოპარვა არ გამოვიდა. და შემდეგ რა თქმა უნდა 21 კაცს ახტუნებ დაცვაში, შემდეგ მოლიც დაცვა ფურთული ხდება. თუმცა სწორი ნაბიჯი ვერტყულა არანაირად არ არის არასწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ არ ქონდა არის კარგი აუტები ორჯერ დაკარგეს, ასე რომ თან ნაკლები არის. არ ყავთ თავი ხტომელი, ასე რომ შეიძლებოდა აქ ამაზე აქცენტის გაკეთება ნამდვილად. ნუ ჯერჯერობით ვერ ახერხებს ხარები უჯარიმოთ ამ მოლისგან თავის დაცვას. და წავიდა არესი, ჩაშალეს, ბურთი თუ გამოვიდა, ასე რომ ეკდება უფასო მცდელობა, ესე ვთქვათ. არა, ვერ გამოვიდა. და ეს ჯარიმები რა თქმა უნდა გროვდება ყულაბაში და რაღაც გაფრთხილებას მიიღებენ აუცილებლად ხარების მორაგბეები. კი, ასეც არის დაიბარეს კაპიტანი მიხეილ ციკლაური. ჯარიმას დავდეთ. თუ თქვენ იქნება ჯარიმა შევაბრუნებ, აი მაგას გადავწი, მაგრამ მოგრუნებული არ ვიქნები შვედი. შევაბა არა, გამოსული არის თორე. აი, გადაეცი ბიჭებს რა. იქ მერე მოლი თვითონ წავიდა მიწაზე რა, მანამდე ხაზზე. განუმარტა რუსთავის ხარების კაპიტანს შოთა თევზაძემ, გასცა მითითებები. კიდევ ერთი მცდელობა არის. როგორ შეიცვალა სერგო მოედანზე ვითარება 17-0-დან უკვე ახლოს არის არესი რომ მეორე ლევო გაუტანოს და შემოაბრუნოს თამაში, ასე ვთქვათ. მოლი, აი ეს კარგი მოძრაობა იყო და მიწაზე თვითონ წავიდნენო, ბურთი სად არის? არა, გადავიდა უკვე თამაში გადავა. კი, ეგრევე მესამე ჯარიმა, გიგაშვილი კარგად მიდის, თუმცა უნდა წავიდეს მიწაზე. დაახევინეს გიგაშვილს უკან ინარჩუნებს ბურთს არესი, საპირისპიროდ მარჯვენა ფრთიდან სცადეს ახლა შეტევის განვითარებამ და გაისმა ისევ შოთა თევზაძის სასტვენი. მესამე ჯარიმაა ზედიზე, გადამდე. შემდეგი ბარათზე. კი, უკვე მიიღეს ბოლო გაფრთხილება, ასე რომ მეოთხე ჯარიმა და გათანაბრდებიან გუნდები. მეოთხე ჯარიმა 10 და 7 იყო. მორიგი მცდელობა ქუთაისის არის მეტოქის 5 მეტრიანთან. გოგა კობახიძე ემსადება მოსაწოდებლად. აგდის მაჩალზეზე და შეიკრა ისე მოლი, თითქოს პირველი ბიძგი მიცახარება, მაგრამ ახლა შეიცვლება აქ ერთზი და წავიდა და არა, ეს უკვე ლელო და შებამდე რომ გადაარჩინოს კუთება რაც ხარები. ნახოთ დაველოდოთ 12-17 გახდა ანგარიში.
რაც არ გამოსდიოდა და ვერ გადარჩა. გათანაბრდნენ გუნდები 14-14 მოთამაშით გააგრძელებენ თამაშს და ვამბობდი იმას რომ რაც არ გამოსდიოდა პირველი 25 წუთის განმავლობაში არის ბოლო 4 წუთიან მონაკვეთში შეძლეს უკვე მასპინძლებმა 2 ლელოს გატანა. კი ბატონო, ისის გაათანაბრეს მოთამაშეების რაოდენობა, ასევე კიდევ ექნებათ ცოტა დრო მეტობაშიც კი იქნებიან რაღაც პერიოდი, ასე რომ ჯერ სხვაობაც უკვე შემცირდა ეთელოში შეუულიათ დაკაჩვა, ასევე სწორედ ეს არის ქუთაისის არისი. მოგესალმებით გამარჯვების ქალღმერთის სახელი აქვს და ასე რომ იბრძვიან ყოველთვის გამარჯვებისთვის. არის რა თქმა უნდა, არ ვუკარგავ გარჯას და ამ თამაშის შემოbrunებას, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ორივე ეს გატანილი ლელო მოხვა რუსთავის ხარების დაშვებულ შეცდომებს პირველ ეპიზოდში. მარტივს საკმაოდ ისეთ უწყინარ სიტუაციაში ძალიან დიდი დრო მოანდომეს ბურთზე თამაშს, რაც ჩაუვარდათ პირდაპირ ქუთაისელებს ხელში, შემდეგ კი უკვე ეს არასწორად, არაზუსტად შეცურებული ფეხი. რა თქმა უნდა. წამოდგა კობახიძე და დაამცა. ასე შეიცვალა რადიკალურად თითქოს ისეთ ძიმე მდგომარეობის ჩატარეს, მაგრამ ეხლა თამაში თავიდან იწყებათ ჩავთვალოთ ფაქტიურად. მხოლოდ და მხოლოდ 5 ქულა სხვაობა და დაახლოებით 10 წუთზე ოდნავ ნაკლები პირველი ტაიმისთვის განკუთვნილი დროის ამბოწურვამდე. ისეთი სცენარით მიდის თამაში, რომ დიდი ალბათობით უნდა ვიხილოთ კიდევ აღებული ქულები. მაგ რა ხდება მოიპარა არისმა ბუთი რაკში და თამაშობს ნაკალევ კადმოდო ნაკალევო მიქვე არის თავადზე, რომელიც საკუთარი 22-დან გამოდის ფეხით. კარგადაც გამოდის, ამოიტანა ცენტრალურ ზონაში ბუთი. მეტოქის ნახევარზე რჩება რუსთავის ხარები, ცენტრალურ ზონასა და 10 მეტრიან წვეტილს შორის იქნება დაახლოებით მათი დერეფანი. ირაკლი ულასაბიშვილი იცით რა თქმა უნდა, ყველას გვახსოვს აკადემიიდან. და მე მგონი დაბრუნდა ვარდაინძე და უკვე დაახლოებით 8 წუთი იქნება არისი მეტობაში ტაიმის ბოლომდე ფაქტიურად. რუსთავის ხარებმა ის მეტობა კარგად გამოიყენა ასახა ქულებშიც და ვნახოთ ამჯერად არესი როგორ გამოიყენებს ამ ყველაფერს. აქ დაკარგეს აუტი და არისი მიიღებს ახლა პატარა შანსს, შეკინება და შეიძლება აქედან რაღაც. ამ პოზიციიდან სხვადასხვა არის ხშირად ასე ვთქვათ გააქვს თედორაძე კარგ აბრაგანსებს და იქნება, მაგრამ ჩვენ ძალიან ბევრი ლელო ვიხილეთ არესის საკუთარი ნახევრიდან და 22-დანაც კი წამოგებული ასევე შეტევაც სწორედ ეს არის მათი ზედიანი ხარი, რომ არისი რას იზამენ. შერკინებები არ ქონია მრავლად პირველი ტაიმის განმავლობაში. ძირითად შემთხვევაში სწრაფადვე გამოჰქონდათ ბურთი. მოეწყო შერკინება, იქვეა თავაძე, რომელმაც შეაგორა ბურთი და გამოიტანა სწრაფად მაჩალაძემ. და ხელით უტევს არესი წამოვიდნენ დრავა სწრაფიან დრავა ძალიან ცუდად ამოაგდო ნარიმანიძეზე, ნარიმანიძე მოიშორა ერთი მეტოქე წამოვიდა და მაჩალაძეზე მოყვა და კი ბოჭვაც მიიღო და ჯარიმა, კი ბატონო. და აშვები ეს შეცდომა მაინც მოაქციეს ნეხში და აქედან უკვე რა თქმა უნდა აუჩი დაარტყამენ. შანსი თევდორაძეს, რომ ფეხის კარგი დარტყმით, კარგი შესატევი პლაცდარმი შეუქმნას არის. ასეც ამოხდა, კარგად დაარტყა, მე მგონი 5 მეტრიანში ჩააგდო. განმეორებთ ეპიზოდი ჯოსევანი დრავა კარგად ჩავიდა ამ ბურთზე. კი 5 მეტრიანში ანუ 7-8 მეტრი აუტი ახლოს არის ძალიან არის მიზანთან. კარგი აუტი ბოლო კაცზე და შვენი პოზიცია კონტროლიც არის ბურთზე. დაიძრენ წინ.
და გაკლევა მიდის წინ და ლელო 17 გახდა 35 წუთისთვის. ანგარიში აღმოფხრა არესმა ეს 17 ქულიანი ჩამორჩენა. გარდასახვაც არ იქნება მაინც და მაინც რთული პოზიცია. რამე ხوار შეიცვალა? ხوار დაუვარდა. გონი ჯერ არ ჩათვლა, ბატონო. კი, ვიდეო რეფი. ხო, იქ რაღაცა სხვადასხვა იყო ისეთი მოძრაობა, რომ რაღაც შეიძლება რაღაც მსგავსი იყო. ხო, საეჭვო ნახდათ იყო, ასე რომ ნახოთ. ეს პრომიტვისა ვიდეო რეფი კარგია, ასეთ ეპიზოდებში ნამდვილად კარგია. თუ ზედმეტად არ იყენებ, აი ამ წინვაც ძალიან სასარგებლოა. გავს სიტუაციებში. ნამდვილად თან ამ ეტაპზე უკვე პლეი-ოფის სტადიაში გადამოწმდება ეპიზოდი. ჯარიმის უპირატესობა ხო არ ქონდა, მე მგონი არ დაგვირები ვარ შოთათებზაძის ხელს. აი აქ ნახოთ. სადაბუთი. აქ შევოთ არ ვიცით რა აქვს ნათქვამი შოთათებზაძეს ლელო იყო, ანუ ეს კითხვა არ ვიცით, დაკითხვა დასვა. თუმცა ვის აი დაუვარდა მე მგონი კი. უვარდება შკარად. კი ეს თამაშია ნამდვილად უვარდება კობახიძის. კი. ბაკ ალბათ ჯარიმას შეამოწმებენ, რამე ჯარიმა ხო არ იყო ხარების მხრიდან. აუცილებლად შემოწმდება ეს, იმიტომ რომ ისეთი მოლი იყო ძლიერ დაძრული მოლი, აქ დიდი ალბათობაა რომ 13 წესი დაიყვა. ითამაშოს მასზე, აი ხო, იმას შემოწმენ აუცილებლად მიც ბოლოს ეთამაშება ლეგალურად იყო თუ არა. ხო, განმარტავს ახლა სიტუაციას მთავარი არბიტრი მოусმინოთ. კი, გადარჩა აქ ხარები, ახლოს იყო ძალიან არის მიზანთან. კი. კი, შეამოწვა, რა თქმა უნდა, ეს კითხვა არ და ჯარიმა ხო არ იყო და აუცილებლად, რა თქმა უნდა, აუცილებლად შეამოწვა იმ საჯები ჯარიმასაც. გადარჩა ამ ეპიზოდში რუსთავის ხარები, თუმცა ბოლო 10 წუთია სრულიად არესის კონტროლ ქვეშაა თამაში და მათი მასპინძლების უპირატესობით მიმდინარეობს. თევდორაძე გადააწონა დრავას, დრავა მაიღო სიჩქარე და წავიდა და გამართული მივიდა. მივიდა პირდაპირ ორი ბოჭა უნდა გაუშვან. ჩაერთო კვესელავა, ცუდი პასი. პასი, მაგრამ ნაკალევუმ შეძლო მაინც ამ ბურთის შენარჩუნება, კიდევ ერთი წაღება ქუთაისელების. აქ ხაზში დააწყვეს შეტევა, არის რაოდენობა, დრავა. წამოვიდა შიგნით დრავა შებოჭეს, გადავეცა ბურთი ძნელაძეს, ნაკალევუ. ბაკურაძე კარგი წამღებია ძალიან. კი, ეხაც ჩვენივად მიეძალა. გიგაშვილი მივიდა, აყვა თანაგუნდა. კარგად წაიღო გიგაშვილი. არ უნდა გაუშვას. კი ბატონო, მისაზე იყო აშკარად. ძნელაძე, ზურგს უკან გაკეთებული პასები, შემდეგ ღვთაზე მოძებნეს დრავა და დააბიჯა. დაიცვა თავი ხარებმა ძალიან კარგად უჯარიმოთ არც თავარია. მათთვისაც მნიშვნელოვანია ახლა რომ შესვენებაზე გავიდნენ უპირატესობით. კი, წნეხში არიან მაგარში, ასე რომ თან კაცნაკლული. რო გაჩერდა ბიჭები ექიმი. ხო, გასაგები არაფერს აღარ ვეუბნები, გელას თუნდაც გაიქნება რა. ბიჭო, მომიწვევ. ბიჭო, სანდენი და ჯალდო. ხო, პაუზა. მე მგონი უკვე განაახლებს თევზაძე თამაშს, უკუნალეს მოთამაშეს.
სხვათა შორის დღესაც ეს მარტივი პაუზები ბევრი არ იყო, თქო, უბრალოდ ჩაწოლილი რო არიან მორაგბეები, საკუთარ სწრაფად მოქმედებენ, არც შოთებზე რა თქმა უნდა აჩქარებს მათ, აი ხა მოაწვიან, მალევე გათამაშდება აუტი, კარგად ახდა ბუჯიაშვილი და წინპასი. ხო, შეცდომებს უშვებენ და მძიმე მდგომარეობაში იგდებენ თავს. არასწორი მოწოდება იყო, მე მგონი უფრო არასწორი მოწოდება. დალით ირთულებს რუსთავის ხარები მდგომარეობას. ნახოთ. აუტი აიღეს თუ შერგინება? აუტი, მიდის კობახიძე. ნუ 22 მეტრიანთან იქნება ქუთაისის არესის დერეფანი. მოაწოდა კობახიძემ ორი ხელით მარტივად მოიგეს ბურთი დერეფანში და მძლავრი მოლით შეგვეს. და მიაწვა ძალიან კარგად არესი და აქ შევა გაიჭედოს. კონტროლი არ ჩანს. კი, გაიჭედა. კარგად გაჭა შუაში ყოფმა ლეგალურად ვიცი თამაშა, წინვალად ჩახურა, ვერ დავინახე სამწუხაროდ ვინ იყო. ორ წუთზე ოდნავ მეტი პირველი ტაიმის თვის განკუთვნილი დროის ამოწურვამდე. აქ სხვათა შორის ეს არის უპირატესობა განაპირობა იმან რომ ფაქტობრივად ბურთი ფაქტობრივად აღარ მიუღიათ ისეთ სიტუაცია არ ვარდება რომ ბურთი მიიღონ ფიჯელმა სამა ფიჯელმა უკან ხაზელმა და უკვე შეტევის აწყობა უჭიტეს ჩაგდება და მე მახსენდება პორტუგალიასთან ჩვენი მატჩი სოფიო თასზე სადაც პორტუგალიისთვის კითხეს ლაჟისკიეს შესვენებაზე რა უთხარიო უმცრო ასე კარგად ავთამაშდითო და არაფერი ამით გონსო ერთადერთი რაც უთხარი ის იყო რომ ლინიაშვის ბურთი არ დაურტყათო საერთოდ და მეტი არაფერი ამით გონ საერთოდ შესვენებაზეო და ესეთი ვარიანტია არესის ესეთი ის უნდა იყოს რომ არასდროს შემთხვევაში ფეხი არ დაურტყან რუსთაველ ხაზელს ლეგიონერებს ასე ვთქვათ რომელმაც უკვე გვანახეს მატჩის საწყის წუთებზე რამდენად სახიფათო შეტევის წარმართვა შეუძლიათ. აი აქ დაუშვას ცოტა კოსოვამ შეცდომა და ხარებმა იქით აქეთ მიიღო შეტევა ტაიმის ბოლოს. ხორდა უნდა ლუარსაბიშვი. არა, მაგეთ დგას და ეტოვა შემდეგ იმაზე შემოვა. ორი ხელით მარტივად მოიპოვა ეს ბურთი ბუჯიაშვილმა ხუციშვილი გადააწოდა სწრაფად ჩათამაშება. ხუციშვილი არის მანიძე გამართული მივიდა და გაჭედავენ ახლა ალბათ დიდი ალბათობით. ხო. თქო უნდა სკაისმა სასტვენი ცოტა აი არაბათი ეს პატარა გამართული მიშლა ნარიმანიძეს. და დაბრუნდა ამასობაში ლუარსაბიშვილი გათანამდენ გუნდები. ტაიმის მიწურულს შანსი არის რომ მეტოქის ნახევარზე კარგი შესატევი პლაცდარმი შეიქმნან. აკიდა მაღალი აბრაგანი საბძოლო თუ წოდა ძლიერი მოვიდა. საბძოლო კი მაინც მოიგო თავისუფლად მაგრამ დააჯდნენ ეგრევე არის ის მორაგბეები წნებში ახარებენ. ახერხებენ რაკში თუმცა ხუციშვილი აკონტროლებს ბურთს. და დაასრულა ტაიმი მარგიანმა 18-17 დაძაბული თამაში ძალიან და რა თქმა უნდა კიდევ დაძაბულობა გველის მეორე ტაიმში. შეისვენებენ დაახლოებით 10-20 წუთით მოთამაშეები და დაგიბრუნდებით უკვე მატჩის მეორე ტაიმით. მადლობა დროებით გემშვიდობებით.